მადლობა. Და განვაგრძობთ საუბარს საპარლამენტო უმრავლესობის წევრთან, საპროცედურო საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარესთან, ირაკლი ქადაგიშვილთან. Მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. Მოგესალმებით. Დავწყოთ საუბარი იმ საკითხით, რომლითაც დავასრულეთ ინტერვიუ გირჩის წევრთან, გულისხმა მიხეილ სააკაშვილის საკითხს. სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა, მისი ოჯახის და ნაციონალური მოძრაობის მოთხოვნა და ასე შემდეგ. Თქვენ თქვით, რომ მიხეილ სააკაშვილმა თვით დაზიანებას უნდა დაანებოს თავი. Იმ ადამიანებს, ვისაც აქვს კითხვები, რა არგუმენტით არწმუნებთ, რომ მსჯავრდებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა თვით დაზიანების მცდელობის შედეგია და არა სათანადო სერვისის არქონის? Და თუ კი ამბობთ, რომ თვით დაზიანების სურვილი აქვს მსჯავრდებულს, რა ბერკეტი აქვს სახელმწიფოს, რომ პატიმარს ამის საშუალება არ მისცეს? Ფთიახ, მას შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილი პატიმრობაში მოხვდა, უკვე 7 თვეზე მეტი არის გასული და ჩვენ გვახსოვს, რომ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ინტენსიურობით იწყებოდა ხოლმე საუბარი იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილი შიმშილობს, უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში არის მისი ჯანმრთელობა. Ai dreptate, ის ასე თქვა, შეიძლება ლეტალური შემთხვევაც კი დადგეს და საზოგადოება ძალიან დაძაფრული იყო ბუნებრივი ამით. Არა, აქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ეს უმრავლესობისთვისაც საკმაოდ ასე თქვა, შიგნით ამაზე განხილვა იყო. Რეალურად რა მდგომარეობაში არის თქვა პატიმარი, როდესაც ის შიმშილობდა და ამაზე უმრავლესობის შიგნითაც მრავალი კითხვა ისმებოდა. Გამომდინარე აქედან თქვენ, ნუ აღარ გამეორდები, რომ საზოგადოებაში ბუნებრივად იქაც ძალიან ასე ვთქვათ, დიდი იყო ინტერესი რეალური სურათის ნახვისა. Თქვენ მერე გახსოვთ, რომ აი ამ ვითარების განსამუხტავა და ინფორმაციის მისაწოდებლად პენიტენციალურმა სამსახურმა გააცელა კადრები, ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად მიხეილ სააკაშვილი არ არის მშრალში მშილობაზე, ის იკვებება პროდუქტებით და ეს არის ასე ვთქვათ კვების განსაკუთრებული რეჟიმი. Ანუ ამ კვების რეჟიმის გამო მის სიცოცხლე საფრთხე ან ჯანმრთელობას განსაკუთრებული საფრთხე არ შეიძლება და დადგომოდა და ჩვენ ყველა ვიხილეთ, ეხლა აღარ გამეორდები. Ამას მეორე დღესვე მოყვა მისი ასე ვთქვათ ოპოზიციური რადიკალური ფთისგან და პროპაგანდისტული საშუალებებისაგან მეორე კამპანია, რომ ეს არის უკვე წამება და ფსიქოლოგიური ზემოქმედება ჯავდებულზე, რომ ჩვენ ასე ვთქვათ ხელისუფლებამ აჩვენა კადრები თუ როგორ იკვებება იგი. Მაგრამ რა თქმა უნდა, არ არის ეს საზოგადოების წამება და ფსიქოლოგიური სტრესის ქვეშ ყოფნა, როდესაც ჩვენ საზოგადოებას მუდმივად ვეუბნებით, რომ ეს ადამიანის სიკვდილის პირას არის და უკვე საათებს ითვლის მისი სიცოცხლე. Აი ესეთი სპეკულაციების მოწმე გახვდით რავალგზის. Იყო საუბარი, რომ გადაუდებელი განსაკუთრებულად უფრო სხვანაირი მკურნალობა სჭირდება, ვიდრე პენიტენციალურ სამსახურში აღმოუჩენენ მას. Მოხდა მისი გადაყვანა სამხედრო გოსპიტალში, რომელიც საკმაოდ მაღალი ხარისხის სამედიცინო სერვისების მიმწოდებელია და თავისი მდგომარეობით, რა თქმა უნდა, ყოფილი მხედართმთავრისათვის და პრეზიდენტისათვის, მიუხედავად მისი ასე ვთქვათ შემდგომი ნაბიჯებისა, პრესტიჟული არის და მთელ მსოფლიოში ესეა, როდესაც გადაყავთ პაციენტი სამხედრო ჰოსპიტალში. Და რა ასე ვთქვათ მოყვა ამას მთელი კამპანია და როგორ ასე ვთქვათ იქცეოდა იქ თვითონ მსჯავრდებული, როგორ უსწორდებოდა ბატრაქს, როგორ აგინებდა ხელს, როგორ ურტყავდა და ასე შემდეგ. Da, nu s-a ampentențialuri, da, asta stara, da, am tare. S-a antropos și s-a amhedor hospital și gata, cu anac, s-a amebis pactat și ea pases. Smere, e cu civilist Strasburgi s-a samartul. Și stara zbui s-a samartul. Armii ego, განხილვაში ეს საკითხი, იმიტომ რომ იმდენად ნათელი იყო, რომ არანაირ წამებას და ადამიანის უფლებების შელახვას ადგილი არ აქვს. დღესაც ახლა ჩვენ უყურებდით, რომ ორი კვირის წინ ის შემართებით მოუწოდებდა სასამართლოდან ამბოხისაკენ, მასობრივი აქციებისკენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა უცბად ისევ ასე ვთქვათ, ვეუბნებიან, რომ დღე-დღეზე მისი სიცოცხლე შეიძლება საფრთხის წინაშე დადგეს. Როდესაც სახელმწიფო, რომელიც პასუხისმგებელია ყველა პატრონის ჯანმრთელობაზე, აცხადებს, რომ მას ყველა სამედიცინო სერვისი მიეწოდება, კვების ყველანაირი პირობა აქვს, სუფთა ჰაერზე ყოფნის პირობა აქვს, შეუზღუდავი არის მასთან ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ამანათის შესვლა, ნახველების შესვლა, კანონით რაც არის განსაზღვრული, შეუზღუდავია. Იმ დასკვნიდანაც, რაც იგივე სახალხო დამცველის ჯგუფმა დადო, ფაქტობრივად რა ირკვევა, რომ ციხეში ყოფნა მას გუნავს.
Vimeore procesi copna tunav scoila, arme gule vadamiani, vinci copni zrosari druguneba, da, psihologii uritus, hasahis, discomfort organic. Ca un din erachetan am obtrot. Twitize, da, da, zia nevis, regimii, da, politicuri, speculații, regimii, iar cam o să arăți în procesi. Asta e bine, cu ani poziția, magam pactiarul, Mihail Sakașuli Sakitri, cu aganț HDB, bisaba bigahta, diplomate bisprida, cu axovskeli, de gnați cu și deleganți HDB, de trei euro. Elchmat scuarum sa acasulis fizicur da psihicur jan mrtelobaze pasuhis gebloba ekisreba sahamtipos. Rogur gaiget tu enes ganshadeba. Da, mes ganshadeba gavig eserom sahamtipo aris ratkomunda patimris uplebebiza maciorit jan mrtelobiz datsuaze pasuhis gebelida. Amito misini picroberum sahamtipos pozițiari ak tavari da aras politicuri speculația. Acela gaun din are, ce unda miuquet mainz imasrom maximalura datsuli iqos misi rogorc patsienti supleba da agretve misi rogorc patimri supleba. Magalitad sakhalkho damtsvels da im ekimebs. Me mouzodebdi ro mouzodon Mihail Saakashvilis rom man miiqos kurnalobis kursi, man miiqos sakvebi im raudenobit ra raudenobats saciro aris. Da, am și întrebări, ce da, vina hautrom, este procese vi, upro, misi jam telobas, dacă și revit, sushua, normalul plan și gadava. Maciorul este sacrilueps, patimari, psihologiuri, harda cerat, unda mohtes, misi, șesaba, misi specialiste, vismie. Bata nu era clidro, bevri arcuce, bam, tom, unda mova strut, kide verti, kide verti, maze pasuhi, sa cartul omuco, gada sa șef se bule, kide huaris, națiile, euro, ca și zgazamnile, beciuani, partniore, bit, kide hridanat, Maud, da mai medebeli de pozitivuri. Rogur și izleba gani hilos Europa, Moldovis, Ucrainista, Sakartulu, Sakitri. Ce ni arm Hari Survilliaro, Sami Mukhoknis, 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 Picrop tu are, rom, și asta zile belia, cu gadat, cu atile bis, mirebis, etapze, euro, ca și și gacin de spoziție, rom, tab de pirulat, candidat ist, atusis, miniceba, opromarte, bulișe, zile bagahte, sau misim scorpli, ucrainist, twista, moldovam da sakartolom, gada inat slon, momlodine tarikši. Echla zugardat, rom, vihot, azet, cu at martali, mimdinare, vitareba, sandaka, și revit, ucraina și mimdinare, am oma, da, care da, gana pirova, am geopoliticul ma mici zdra, mă cred că da, arcuat, am procesul da, care da, zoga, da, sa cartul osat, orieta, s-o zdau trițele sui sconda, ciuen, da, gegmili, am ganat schadis, ca ketebanu, candidat o baze, romț, argenili, havit magram, aia mole neba, da, care da, se rom, gamorit, huliar, ali, rom, Ucraina, zragasna, irat, prioritetic, condes, hovătis, magram. Mă picroprom, am șem treba și Eurocavșirii, icneba solidarului sami vecuehni smimart, imitom amatu informit, coela sami vecuehana, ertud gomareoba și imhopeba, razgulis copama și ratpa unda Ucraina și scheliori omimim dinare osmagram, sami vecuehana. Omicina perioci, igive pretenzie biscueșidga, ra pretenzie biscamoc daicho, omi ucrainași. Da, sami eu cu nas da, hlobit, igive misra pe bebiconda, euroatlanticul integrației scuthit, rad, asad cu at omicin, cu ela sami eu cu nas aertiane. Da, kina gaum dinare. Mă mai inspicro prom, gadați cu atile ba icneba, sami eu cu nas tan, mimarteba și tanabari, magram samok medo, șemdgomi, asad cu at sagza uruka, și ele ba sami eu cu nas tan, Cansul, să nu-i spui, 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 să nu-i sp